რა და თუ კი შეიძლება ხო ბატონო გზა თუ კი ხართო ძალიან კარგი რომ ნახეთ ბატონო გზა რა გულწეთად გეუნებით აი ხაი ამ თალაკვაძისის დირექტივა თუ რაღაცა ლოზუგი დაახეთ გამიჭმა კაცო და მე თვითონ მეც კი არა ეცეთ ხაი ფაქტიო დაドレス პოლიტიკური სპექტის სოლიდარობის ნიშნად გასდა აღmert მანוקნას რო იქ მუშტიკრიფზე მივიდეს საერთ მართა სამოქალაქო ომი დაიწყება და ამ ბიჭმა რა თქვა ეცეთ ბატონო ის რა სას ამწუთებსისაკეთებს მელიას გუნდი არის პროვოკაცია სახელმწიფო და საკუთარი საზოგადოების წინაღმდეგო ეს ბიჭი ვერერქვევა ეთქობა რა არის საზოგადოება რა არის პროვოკაცია მე როგორც ვიცი 530000 ამდე ხმა აიღეთ თქვენ თქვენ რა საზოგადოების ნაწილი არა ხართ მე რატო დამიწევდეს ამის თქმა და რატო ერხვდება ეს ბიჭი რომ სისულელებს როშავს ამ ბოლო ხანებში და რა არის ეს სიტყვა პროვოკაცია სახელმწიფოზეო თავიანთი თავე სახელმწიფო გוניათ ჩემი სუბიექტური აზრი არ არის ესა მარტო და თვითონ არიან თვითმარქვია სახელმწიფო სუროგატები არ არიან ესენი სახელმწიფო სახელმწიფო და სახელმწიფოისა 58% აიღეს სულ და არმაშ პოტებელია ეცი და ამათი цинизმი დაი მაპატიეთ რა რუსები ხამობას იძახიან აი ხამობენ კონკრეტული კომენტარია აი ამ ფაქტზე და მე მართლა მაინტერესებს ამ წუთერში გბელიას გუნდი იქცევაო პროვოკაციულადაო რა ხდება თქვენს ოფისში იგიnabla პირველი წი ამ შესაძლებლობისათვის ნაციონალური მოძრაობის ოფისში ახლა არ არის არ არ არიან მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრები. აქ არიან უკლებლივ ყველა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წევრები, აქ არიან ადგილობრივი საზოგადოებრივი წარმომადგენლები და შესაბამისად ეს ფკიცება რომ თითქოს და აქ ვინმე არის რომელიც სახელმწიფო მდგრადობას ემუქრება, არის ტიპიური წარმომადგენლის გავრილოვის სახელმწიფო ტიპიური წარმომადგენლის განცხადება. ჩვენ ვიცით რომ ეს ადამიანი არ არის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ის არის გავრილოვის პარლამენტის თავმჯდომარე და არანაირად არ გამოხატავს ქართველი ხალხის არצულისკეთებას არ და არჩვენი ხალხის სწრაფოს თავისუფლებისაკენ და დემოკრატიისაკენ ადამიანები ვინც აქ დგანან იცავენ თავისუფებას სწორედ იცავენ დემოკრატიას და იცავენ საქართველოს მომავალს იმიტომ რომ ნიკა მელია სწინაამდე გამოტალილი განაჩენი არ არის ერთი კონკრეტული ადამიანის ერთი პერსონის წინაამდე გამოტალილი განაჩენი რეალურად ამ განაჩენით გავრილოვის პირდაპირი დირექტივით გამოუტანეს ვერდიქტი თელქართულ საზოგადოებას, თელქართულ ოპოზიციას და ყველა ადამიანს, ვისაც სურს ამ ქვეყანაში თავისუფლება. აი ეს არის და ეს. ამიტომ ერთხარეს ახლა არის გავრილოვი და მისი მონები, მისი მონამორჩილები, მეორე მხარეს არის სრულად ქართული საზოგადოება. ნამდვილად არ ურჩევდი ხელისუფლების, რომ უხეშად აღმართოს ხელი იმ ადამიანებზე, ვინც ახლა ერთადერთი მოტივით, თავისუფლების დასაცვის მოტივით არის შეკრებილი, ერთიანი ეროვნული მოძრაობის ოფისში. ასევე უნდა გაიხსენოს თავაკვაზე, ისევე როგორც იმ 88 კაცმა და სხვა ადამიანებმა, რომ სწორედ მათ სიנדיსი არის გავრილოვის სახელოსში ჩამოყანած და იმსავარძელცის ჩასმა საიდანაც ზუიად გამსახურდიამ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ამ თვალსაზრისით ეს ხალხი არის პირდაპირ მეხუთე კოლონალ რუსეთის if da piri tsarmomadgenloba putinis da sruliat arari shemtveviti rom 20 iunis gamovi da iseti qavkhit rometsad manande sart politikasna shekheba arkhonia da ai akhlat tu moxteba tavdaskhma kartuli sazogadoebaze isini miigeben qvelasagan pasus damtavda sakarteloshi partiuloba damtavda sakarteloshi partiuli interesebi akhla ertkhare sari ruseti da misi mekhuteko kolona meore mkhare sari kartuli sazogadoeba და ხართ თუ ხართ და ზოლაში არავის არ გაუმარჯვია. ვერ გაიმარჯობენ ვერც თალაკვაдзе და ვერც სხვა ისეთი ადამიანები, რომლებსაც ადრე საბჭოთა ის დროს აგრესიულად მორჩილ უბრალოებასობად მოიხსენიებდა თელი საზოგადოება. მადლობა ნუ გზარდა არ შემიძლია არაკითხოთ რა აი მართლა პატეოსნად გეუნები ეს ბიჭი ისევ აი კიდე მის სისულელებ ზე მიდა თქვენი კომენტარი. მათი რეალური მიზანია სიგულის ხება ნაციონალური მოძრაობის გუნდი მიზანი არისო დიალოგის შეხში შეყვანაო. რა კომენტარს გააკეთებდით ამაზე? ყველა ყოველმყველი ჩვენგანი არის მოსურნე რომ დიალოგი შედგეს და ეს არაერდგზის დაგვიდასტურებია ჩვენ. მაგრამ თქვენ თვითონ გასაჭეთ ბატონ დავით და გასაჭონ იმ ადამიანებმა ვინც ახლა თქვენ ეთერს უყურებდეთ. ნუთუ დიალოგისკენ გადადგმული ნაბიჯი არის ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ლიდერის დაჭერა? და ვინც ამას ახორციელებს, მასუნდა დიალოგი და ჩვენ არ გვინდა დიალოგი quelle se waxereb qualem adamias romelis akhla gviqurebs rom Mika Melias ert-erti uflba romelis chamortmeuli konda amati pseudosasamartlos mier es ipo uflba amomrcheveltans shekhvedris tzarmoidginet rogorii nonsensii ari parlamenti ts'evs tsina mozvevis dakhondeli parlamenti ts'evs parlamenti sitqva mishrav savaparako adgils chamortves laparakatis uflba ეს არის წარმოუდგენელი რამ არ ჩვილო კორეაში ვფიქრობ არ სამხრეთ ამ ამერიკულ დიქტატურებში ასეთ რამ არ მომხდარა რომ პარლამენტის წევრს ამორჩეულთა შეხwebdriver და ამორჩეულთა საუბრის უფლება წართმეული ჰქონოდა გზარ ბატონო ესეა დიქტატურა სრულიად წადი არის რომ ეს არის დიქტატურა, ეს არის მოძალადეების დიქტატურა და ეს დიქტატურა დაფუძნებული არის დამწრობებზე და ეს არის ძალაზე. დოგზარბატონო, დიდი პატიჟეთ რა. აი ეს ვიღაცამ აი ასაკოვანი მოსამართლე იყო ის სისულელე რო დააწერა თავის გადაწყვეტილებაში და სხვათა შორის მე იმ იმღამეს გავაპროტესტე ეს მეთქი ანტიკონსტიტუციურია მეთქი, იმიტომ რომ ერთ რაღაცაზე 10 და 5 დავალების და იზულების მიკუთვნება ნიკასის უკანონობა იყო და მე სფათაშორის სიმღამეს ვკითხე ნიკამელიას გაასაჩივრეთ ეს ამეთქი მე არ ვიცი გაასაჩივრეს თუ არა ასაკის კაცი იყო ვიღაცაი ცოტა უცნაური ტიპი იყო გონი მეგრული gwari კონდა და არ ვიცი ძი დაი ოფიციალურად ნაცმოძროვამ შეიტანა სარჩელი იმ გადაწყვეტილების წინ აღdevkit თუ არა ეს საინტერესოა ხოლმე ნამდვილად ვერ დაუკავშირებ ბატონ კონდა ხაშვის ესეთ უნდა გაესაჩივრებინათ. ესე იგი, ხალხთან შეხების უნებაც კი არა ხონდა. დიახ, დიახ, ხალხთან შეხების უნებობა ქონდა წარქმული. ამ ლოგიკით შეიძლება მოსამართლემ გამოიტანოს ერთ დღეს განაჩენი რომელიმე პოლიტიკოს ტირანდ და თქვა, რომ მას არ აქვს წყლის ძალების უნებობა. ასეთი გადაწყვეტილება შეუდლია ვინმეს გამოიტანოს. და მეერე თუ დაargვე ამას და მაის ძალებს წყავს, ესე იგი დამნაშავე ხარ? საქმე გვა პირდაპირ პირში ბურთის ჩაჭაროსს სიტყვის თავისუფლების შეძღვნასთან. მერე თქვენ ბატონო დავით 30 წელია მსხოვხართ თქვენ მას შემდეგ რაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადა და ნამდვილად არ გიგბძოლია იმისათვის ამ ქვეყანაში 30 წლის განმავლობაში რომ ახლა ამ აღზევებულмам დადიო თავისი მონების მეშეობით ქართულ ხალხს პირში ბურთის ჩაჭაროს და გავრილოს სამართალი დაამკვიდროს ჩვენ ქვეყანაში. ამიტომ ყველამ სამოფისში არის დღეს არის ერთი სულიკვეთები და ეს სულიკვეთება მემახსენებს 9 აპრილის სულიკვეთებას რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუტმოს თავისი სამშობლო არავითარ შემთხვევაში არ მისცეს უფლება რომ მოკვდან ჩვენ ის ასეთი ძირფასი არის გუშინ თქვენ ყველამ კარგად ნახეთ 24 საათში 55000 კაცი დარეგისტრირდა მისაშენებელია სახელმწიფოთა რას ნიშნავს ეს ყველას უნდა გვესმოდეს, საქართველოს დაიცება სისხლითაგან დაიცება, ხალხისაგან იმ შემთხვევაში თუ ამათი მართლობა გაგძენდება. ამიტომ ახლა გვინდა ერთიანობა, ჩვენ ვართ განწყობილები პრინციპულად, მაგრამ ჩვენი პროტესტი იქნება მშვიდობიანი და კონსტიტუციის ფარგლებში. ეს გეყოთი დუზაბატო. ეს გეყოთი თუ კაცრავად რა, შეიძლება გაგიქვიდეთ ხალხო და არასოდეს არ მიCTkა, მაგრამ ემოცია მასა უბრექს. თქვენ ხართ თიული. ამ დღეში რა ჩებისაც ასკარდაცulis ibamris ახლონაც ავიხარ. მე მასი გასვენებაზეც გнахედა. ისე გავიფიქრე დღეს ახლა აქ არის რა 700 მეტრი არის 300 არაგველის ზღლი არის. ფაქტიურად დღეს იქ არაგველებივით ჩახვედით დღეს აი ამ იმაზე და მართა რაღაც ისეთია ეს საერთო ეროვნული აღtkinterება მოყვა ამ სიসুলელეს რასაც ეს ქართული ოცნება აკეთებს და გაუძალეთ მე ვფიქრობ რომ ყველაფერი კარგად გასულდება და მართამი ხარია რომ თქვენ სწორედ თქვენ ზანეთ ის რასაც ყველავ ფიქრობთ დასაცავია ის ადგილი ისევე როგორც 300 მარაკველებმა გადაარჩინეს თbilisi და საქართველო მადლობა მადლობა თქვენ და დიდი მადლობა როგესტუმრეთ და ა მინდა გითხრათ ხალხო ერთა სინქრონებში ამ ხოცების რაციის იმეებს უცნაურ კაემნო განუთანქმების და უშევ და ხალბატონ ინინო ბურჯანაძე ველოდება ერთ-ორ წუთში ხალბატონ ინოსაც ვიხილავთ დაველოდეთ ნიკაბელია ძალიან